Da, კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა მერიაში თბილისის მთავრობის სხდომა იწყება. Pilam shvidobis, megobrebo, mogesalmebit qvelas, minda ramdenime mnishnolovani siakhle, mivatsodo dedakhalakis mosakhleobas. Pirveli, davitsqebi kedanu chven vakhortsielebt zalyan mnishnolovan proyekts yustitsiis saministrostan ertat, es aris sistemuri registratsia, mitsebis daregistrireba. Ჩვენ წინამთავრობის სხდომაზე ვისაუბრეთ აღნიშნულთან დაკავშირებით, საზოგადოებას მივაწოდეთ ინფორმაცია, რომელიც ეხებოდა 5464 სარეგისტრაციო განაცხადს და მოიცავდა სისტემური რეგისტრაციის 5 არეალს. შესაბამისად, გამოვიტანეთ დადებითი გადაწყვეტილება აღნიშნულთან დაკავშირებით და 5464 ოჯახს დაურეგისტრირდება, დაუკმაყოფილდება განაცხადი, რომელიც იყო წარმოდგენილი როგორც მუნიციპალიტეტში, ასევე იუსტიციის სამინისტროში. დღეს მთავრობის თომაზე მინდა კიდევ ერთი განკარგულება გამოვიტანოთ საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს ეძლევა თანხმობა განახორციელოს რეგისტრაცია კიდევ 4021 სარეგისტრაციო განაცხადზე, რომელიც შეეხება ახალდაბის, ტაბახმელას, წავკისის და შინდისის არეალებს. Ამ ორი განკარგულებით რეესტრს მიენიჭა უფლებამოსილება განახორციელოს რეგისტრაცია ჯამში 9485 სარეგისტრაციო განაცხადზე. Ძალიან კარგად ვიცი, რამდენი ოჯახი ელოდებოდა აღნიშნულ გადაწყვეტილებას. Მინდა შევახსენო ყველას, რომ წლის ბოლომდე თბილისის მუნიციპალიტეტის 12-ვე არეალში დასრულდება ყველანაირად აღნიშნული პროცესი. Მიწის სისტემური რეგისტრაციის პროექტი თბილისში ხორციელდება 2023 წლის ივნისში საქართველოს იუსტიციის სამინისტროს, საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოსა და თბილისის მერიას შორის გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე და ეხება შემდეგ არეალებს. Კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, ეს არის დიდგორი, ძველი ვეძისი, დიღომი, კვესეთი, ბეთანია, წნეთი, ახალდაბა, იკეთი, საღორისი, კოჯორი, წავკისი, შინდისი და ტაბახმელა. Პროექტის ფინანსურ მხარდაჭერას ახორციელებს დედაქალაქის მერია, დაახლოებით 8 მილიონამდე ლარი იხარჯება აღნიშნული რეგისტრაციებისთვის და ყველა შესაბამისი, რო ვთქვათ, ინფრასტრუქტურის მოსაწყობად, რომ პროექტი მარტივად და სწრაფად განხორციელდეს. პროექტის ფარგლებში არსებული არეალები შეადგენს დაახლოებით 4264 ჰექტარს, საიდანაც დაურეგისტრირებელია დაახლოებით 757 ჰექტარი მიწის ნაკვეთი. საერთო ჯამში თბილისში სისტემური პროექტები ეხება 27000-ზე მეტ მიწის ნაკვეთს. ასე რომ მე მინდა მისარგებლო შემთხვევით მიულოცო ამ 9485 ოჯახს დადებითი გადაწყვეტილება, რომელიც გამოტანილია ამ ბოლო დღეების განმავლობაში მთავრობის თომაზე და როგორც გითხარით, წლის ბოლომდე მთლიანად დამთავრებული იქნება ყველა არეალი, იქნება მაქსიმალურად მოცული იმისთვის, რომ ყველა განაცხადი იყოს დაკმაყოფილებული. Მინდა შევეხო ასევე ერთ ძალიან მნიშვნელოვან და მაგარ პროექტს ჩვენი ქალაქისთვის. Როგორც ცნობილია, საზოგადოებისთვის 2017 წელს ჩვენს ერთ-ერთ წინასაარჩევნო დაპირებაში გაჟღერებული ჰქონდა, რომ მუხიანში, მუხიანის დასახლებაში, ყოფილ რადიოქარხნის ტერიტორიაზე მოხდებოდა კარგი პროექტის განხორციელება, ამ არეალის განვითარება და ჰქონდა ასეთი პროექტი, რომელსაც სახელად ერქვა რადიოქალაქი, რომელიც ბევრი მიმართულებისგან შედგებოდა. Იქ იყო კაფეები, ბარები, შემეცნებითი სივრცეები, მოსასვენებელი სივრცეები, იყო ასევე სპორტული სივრცეები და ამ პროექტის განხორციელება გვინდოდა, რომ ბიზნეს გაეკეთებინა აღნიშნული პროექტი. 2019 წელს ჩვენ გამოაცხადეთ აუქციონი, სადაც გამარჯვებული კომპანია იყო შეპესე ინდუსტრიული ქალაქი, აჭარა ჯგუფში შემოვალი კომპანია. დავდეთ ხელშეკრულება, აღნიშნულ კომპანიას საკუთრებაში გადაეცა ეს არეალი
rășit 23 milion larze meti gata ichada, dar acum unda tân aux valde bule bebe tu ra unda găket test, dar a proiecti unda can hotcel de. Sărgășul teritoriul da aflu vi tormeti hectare aris, proiectis jamuri investiția 80 milioni lari, săi denat sucue da aflu vi tormuz de 3 milioni da harjulia, sărgășul proiecti șed geba sam etapat. Trebuie să mîndam magazinul de informații rom pirveli națiile u care agnesnuli proiectis. Tam taure bulia, mândonu trebuie să gândulbași cu un cuvânt nebașitazle bluba adgilze. Mi vedet tava tvalierot radio calaki gaertianeb satsemet industrias 35 met sektor ta khel sheutskhobs 200 met ekonomikuri sakmianobis tsarmoebas rat sheknis mraval shesazleblobas pirolekshi ik mtskhovrebi adamianebisatvis. Misi unical robas, canapiro pe psisitrom, tvilisis gare ubanșiș, etnis ahal mizi dulobis centrat, zalian nișnolovania, radio calaki gahteba, tehnologiuri, start-up bis, aganonotul programe bis, companie bis, adgilobrivit sa erteșori sa organizație bis, tau șehri sa adgili, proiectis ganhorțile barak mouda, helșeuzkop, squada squada argis, profesionale, șehri sa ahali, ca și rebisadat sodnis, mimotsuas, se egipirul paza, logort githai, ramdeni medreși, ukuentliana, tamtaure buli ikneba, rișe de gata, sa zogado ebistius, ca mi sa slomi gahteba, teritoriist, nacili, romelis, recreațiul, samușao, sa concerto, sa gamopenodas, sportul sivrceeps, aertianeps, teritoriaze uke moetsqo D-bloki saerto samushao sivrce, restorani da padelis moednebi, rats zalian nișnolovania. Ჩვენ მივესალმებით ასეთი პროექტების განხორციელებას, მთლიანად სამუშაოები 2025 წლის ბოლოსთვის უნდა იყოს დამთავრებული. Კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ეს სივრცე იქნება ახალი მიზდულობის ცენტრი მუხიანში, იქნება სხვადასხვა ტიპის სივრცეები, როგორც კაფეები, ბარები, სპორტული მოედნები, რეკრეაცია, მცირე და საშუალო ბიზნესისთვის სხვადასხვა შესაძლებლობები და რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტი მიესალმება აღნიშნული პროექტის განხორციელებას. Ჩვენი ერთ-ერთი დაპირება იყო ამ პროექტის განხორციელება ბიზნესთან ერთად და ძალიან მიხარია, რომ წინ მივიწევთ ამ მიმართულებითაც და რამდენიმე დღეში უკვე შეგვეძლება ადგილზე მივიდეთ და დავათვალიეროთ სამუშაოების პირველი ეტაპი, რომელიც დამთავრებულია. Მინდა ასევე ერთი მნიშვნელოვანი სიახლე უწოდო. Უსმენდით კახა კალაძეს.